Ramaz Bolkhadzem da Avtandil Meskhidzem taviyanti kabinetebi akhlat danishnul ministrebs gadaavares. Sad gaagzeleben mushaobas ukve qopili ministrebi utsnobia. Ra strategia aqt mtavrobis tamzhdomaris mier cherchel ministrebs da igegmeba tu ara sakadro tsvlilebebi. Mariam Khabazi arkvebda. Აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის ახალმა მინისტრმა პირველი სამუშაო დღე ყოფილ მინისტრთან შეხვედრით დაიწყო. რამაზ ბოლქვაძისგან მოქმედმა ხელმძღვანელმა მიმდინარე პროექტების შესახებ ინფორმაცია მიიღო. აღნიშნა, რომ საუბარი შეეხო რეგიონის ეკონომიკურ მდგომარეობასა და განვითარების პოტენციალზე. ფუტკარაძე ამბობს, რომ გუნდთან ერთად შეეცდება რეგიონში არსებული პროექტების ვადებში დასრულებას. იგეგმება თუ არა სამინისტროში საკადრო ცვლილებები, ახალი მინისტრი კონკრეტულ პასუხს არ გვცემს, ამბობს, რომ ამ კუთხით კონსულტაციები მიმდინარეობს. ხება ყოფილ მინისტრს სად გააგრძელებს მუშაობას რამაზ ბოლქვაძე არ აკონკრეტებს. ჯერჯერობით არ ქონია კონკრეტული კონსულტაციები ჩემს საკითხთან დაკავშირებით, თუმცა დაველოდოთ და მომავალი გიჩვენებს. რამაზთან მოისმინე მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებით, მოგეხსენებათ რეგიონში მიმდინარეობს 4 უმსხვილესი ინფრასტრუქტურული პროექტი და ჩვენი გუნდის მიდგომაა, რომ აქტიურ ფაზაში დახმარებით ოპტიმალურ ვადებში დასრულდეს მიმდინარე პროექტები. ჩვენ დაანონსებული ჰქონდა ხარჯების ოპტიმიზაცია და ამ თვალსაზრისით უშუალო დეტალებს, როდესაც გავივლით, კომუნიკაცია გვექნება თითოეულ თანამშრომელთან და შემდეგ უკვე გადავწყვეტავთ, თუ როგორ უნდა განვახორციელოთ ოპტიმიზაციის პროცესი. პირველი სამუშაო დღე ჰქონდა მინისტრის რანგში ტიტი აროშიძესაც. კოლეგის მსგავსად მანაც შეხვედრა ყოფილ მინისტრთან გამართა. ისაუბრეს სოფლის მეურნეობის სამინისტროში მიმდინარე პროგრამებზე, დაგეგმილ მიმართულებებზე. აროშიძე საკადრო ცვლილებებს არ გამორიცხავს. სად გააგრძელებს მუშაობას ავთანდილ მესხიძემ ყოფილ მინისტრს გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. პრიორიტეტი ყოველთვის დარჩება და ყოველთვის იყო და ეხლაც იქნება, რა თქმა უნდა, ის გლეხი, რომელიცგანაც უნდა მივიდეს სწორედ შემოსავალი. ნახავთ, გადავხედავთ სტრუქტურად, როგორც ციცით მოსალოდნელია სამთავრობო საქვეუწყებო დაწესებულებების გაუქმება, ლიკვიდაცია და შემდგომ სხვადასხვა სამინისტროებზე მიერთება. რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს საკადრო ცვლილებებს, სტრუქტურულ ცვლილებებს და შესაბამისად ვიმოქმედებთ უკვე არსებული ვითარებით, არსებული რეალობით. მე ჯერ რეფერენსული გეტყვით იმასთან დაკავშირებით, თუ სად ვიმუშავებ და როგორ იქნება, მაგრამ აგრარული სფერო არის ჩემი მშობლიური. იმეც გამოვთქვამ, რომ სადმე აქ ვიქნები, მაშ თუ საჭმე ვიქნები თუ არა და მექნება ჩემი გზა, ისე არ არის მარტო, რომ მაინც და მაინც სამინისტროში უნდა ვიყო. რაღაცებს ნახავთ. ახალ მინისტრთა კაბინეტში პირველი სამუშაო დღე ჰქონდა ზალ მიქელაძეს. ამბობს, რომ დაწყებულ საქმიანობას აგრძელებს. ახალ გუნდთან ერთად გეგმავს სიახლეებსაც. კოლეგებისგან განსხვავებით მიქელაძეს საკადრო ცვლილებებს გამორიცხავს. პრიორიტეტებზე, რასაც დავისახავთ უახლოეს პერიოდში და განსაკუთრებული აქცენტები გაკეთდა სოციალურ მიმართულებაზე. მე როდესაც მოვედი წელიწადნახევრის წინ, დამხვდა გუნდი, რომელიც საკმაოდ კარგად, ეფექტურად ართვავდა თავს, ამიტომ განსაკუთრებული გადახალისება ჯანდაცვის სამინისტროში არ ქონია და ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით გაგრძელდება კომუნიკაცია და ვთვლი, რომ განსაკუთრებულ ცვლილებებს არ ველოდებით ამ მიმართულებით. ამბობს, რომ იგივე შემართებით და სტრატეგიებით განაგრძობს მუშაობას. ინგა შამილიშვილის ნდობა საკანონმდებლო ორგანოში უკვე მეორედ გამოუცხადეს. იგი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის პოსტს 2016 წლის დეკემბრიდან იკავებს. უკვე მოქმედი მინისტრი სამომავლო გეგმებზეც საუბრობს. რაც შეეხება საკადრო ცვლილებებს, შამილიშვილი აღნიშნავს, რომ ამ კუთხით გუნდში კონსულტაციები მიმდინარეობს. საკადრო ცვლილებებს ჯერჯერობით ამ თემაზე არ ვისაუბრებ, არ შევიკავებ თავს ამ თემისაგან, იმიტომ რომ ეს მსჯელობისაგანია და ვიმსჯელებთ ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით. რა შეეხება ჩვენს მომავალ გეგმებს, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტები გვაქვს განსაზღვრული და ეს მთლიანად არის თანხვედრაში, როგორც ცენტრალურ განათლების, უკვე განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტროსთან ერთად და სწორედ იმ სტრატეგიების მიმართულებით, რაც ზოგადად გაჟღერდა პრემიერის განცხადებებში. აჭარის მთავრობის ახალ შემადგენლობას ნდობა უმაღლესი საბჭოს უმრავლესობამ გამოუცხადა რიჟვაძის გუნდს მხარი 14-მა დეპუტატმა დაუჭირა.